ცოტა დამონჯებული ვარ. კი ამ სიმღერას ბევრი სპექტაკლი დაწყება ბავშვებისა. მაგრამ ეს უკვე პროფესიონალურ დონეზე შესრულებული სანახაობა და რაც თორეა შინაარსი ეგრესლოცა. შინაარსი. ჯერ თვითონ გვისმენთ ხმები. საკვირელი ხმები. მე მენდერი ვარ რომ ერთ-ერთი ხმის მეც მონაწილე ვიყავი. როცა პატრიარქი უთხრობს რომ მასწავლე ჩვენ ჩანთონდა წაერთვა და ვერ მართმევდა ჩანთას. და მე ბაში იქ ვიყავ როცა მას ამბობდა პატრიარქი. მე მისი ქაბადოსელები ვიყავი ვარ და დავჩები. იმას რომ არ ვქნა ჩემს რომ საქართველოში და დაბრუნდებო ალბათ დაბრუნდებოდი, მაგრამ შენ უფრო გვია ასვა განწყობი დაბრუნდებოდი. იმაგი დამოკონდა მე შემართებით რომ რაღაცა გავუკეთო ჩემს ქვეყანას. მიყვარს საკოლო პატრიარქის ეპისტოლარული წერილები და ვიცი რომ არც ერთ სხვა პატრიარქი ასე წერილებს არ წერს. არც რუსეთის პატრიარქი არ დაუწერია არც ერთი ეპისტოლარული წერილი ვერ დაეწერა, იმიტომ რომ სიმაღლე სხვა არის. მაგრამ ამისი სამტომიანი ეპისტოლარული წერილები სულ ასე გადახაზული მაქვს. ეს მთლიანად ჰუმანური პედაგოგიკის იდეებია. ამ წერილებში შედგება ნათქვამი რომ ჰუმანურობა მანამდე იქმნება ვიდრე ადამიანის სულში ღმერთის ხატიაო. მასშტაბები ჰუმანურობა ღმერთის ნებაა, მისი სურვილია. სიტყვა უცხო, მაგრამ ქართულად ვთქვა, ადამიანის სიყვარულია. ადამიანის დიდი პატივისცემაა. იმიტომ რომ თუ ღმერთი ვიდა, ის უნდა პირველ რიგში ადამიანში ვეძებოთ. აი ამაში უნდა ვეძებოთ ღმერთი, მასშია ჩასახლებული მისი სული. თვითონ თქვენგანში, თქვენ ჩემში ეძებეთ, მე თქვენში ეძებ, აი ამ ბავშვებში ვეძებოთ. უფალი და ეს ზრდები უნდა გამოიხატოს, რომ ერთმანეთს პატივი ვცემთ. ისეთ სიმებს შეეხეთ, სულიერ სიმებს, სამშობლოს სიყვარული არის ძალიან სენსიტიური რაღაცა, რომელიც არის ძალიან მათარ და მარტო ქართულმა შეიძლება გაიგოს ქართველი სიტყვები და ესეთი ძნელი გადასათარგმნია უცხოურ ენაზე ეს ყველაფერი რაღაცა აბსოლუტურად ჟღერს და მივხვდი ამას, რომ ეს ნამდვილი ქართული ამბავია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ხან ცრემლი მერეოდა, ხან წამოხტუმა მინდოდა, რომ ტაში დამეკრა, ხან მინდოდა ვიღაც რომელიღაც მსახიობივით და მონაწილე ჩემსკენ მონაწილე და ჩამოხვდა. მე თქვა რა კარგად ლაპარაკობ კაცო, რა შეგვიძლია მეტყვი. რა კარგი აზრებით შევა. აი ესეთი განცდები მქონდა და მე არ ვიცი, მაგრამ რუსთავის თეატრში წასვლას ნატრო ვერ და ვერ მოახერხე. სხვაგაკი დავდივარ. მე არ ვიცი, იქაც გამიცი რამე სპექტაკლის გამო. ყველაფერი იმას, რაც დღეს მე არ გამიცადე. მე ცოტა თქვენ გარდავქმნით ჩელოჯურასე. ეს პედაგოგიკა იმისთანა არის, რომ სულ წინ მიდის. ხან ნაბიჯი წავაწყი, ხან სამნაბიჯს უცბად გადადგამს. და ეს გადადგმა ადამიანებში ხდება. აი ახლა ვინც აგზის ალბათ დღეს ცოტა სხვა აზრით წავა აქედან. სხვა აზრით ბავშვები უნდა დავიდოთ, რომ ჩვენი სული დავამაღლოთ, რომ რაღაცა დიდი რწმენით უნდა ვიაროთ ცხოვრებაში. რწმენით. რწმენა დიდი რამ არის ცხოვრებაში. ძალიან დიდი. ეს ბევრმა ხალხმა უნდა ნახოს. ესე რომ ლექსო უნდა გაამეორო ეს გეცვალება, ისე გაამეორო რომ მეც მითხარი კარგად. ვიში შემივიდეს რომ ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება დადგება, თუ ეს ნამდვილად უნდა ნახოს ბევრმა ადამიანმა. რა უნდა იყოს განათლებაში მთავარი? ფიზიკები, ქიმიები, მათემატიკები და ბიოლოგიები არ არის მთავარი. ამას საგნებს ვეძახი და გონიო რომ ეს საგნები რომელიმე ბადგას ცხოვრებასთვის ამზადებს. არ ამზადებს ცხოვრებისთვის. არ ამზადებს სახელმწიფო გამოცდების ჩასაბარებლად. ალბათ ეს გამოცდები უნდა ჩაიშალოს. არ ვარ ესენი ხელსუშლის განათლების სტანდარტებიც
სტანდარტებს გააჩერა ჩვენი გონება სტანდარტები, აი შეზღუდა ვიღაცისთვის იოლად სამართალი ხალხი გავხადა. ეს ვიღაცა ვიღანა და მთავრობა, ეს მთავრობა თუ სხვა მოვა ორივეს დაშიდება სტანდარტი. თუნდა გვართოს ჩვენ. სტანდარტი რაღაცა დონია და ამის წინ არ წაკვიდეო. აი ესაა სტანდარტი. აზროვნებაში, სოდაში, რაღაცაში ამის წინ არ წაკვიდეო მე. სახელმწიფო სკოლის მასწავლებელი არ წაგვიყვა, მაგრამ ულაშენელი სახელმწიფო გაიძახოდა სტანდარტები სტანდარტები ეს თავის სახელი ეს ვიღაცა მოდიშნა ბნედიცანის სახელი ეს თქვენ იმდენად ზრდასრული ადამიანები ხართ სცენაზე მდგომი რომ მე მგონი რომ თქვენ ჩვენ არჩევთ ჩვენ ვჭირდებით თქვენ და დიდი სიამოვნებით გეპრეტიჟებით ზიანეთში იქნებ მოიფიქროთ რაღაცნაირი 10 დღიანი ან 1 თვლიანი სტუმრობა ჩვენთან რომ გავიგოთ როგორია ნამდვილი ცხოვრება ზიანეთი არის ცხოვრების რეპეტიცია აი ჩვენს ცხოვრებაში ჩვენს ერში მე-19 საუკუნის ბოლო საუკუნის 21 დასაწყისში გასოფხამ დასაწყისში შემოეპარა კაცი რომელიც ვიღაცამ არ მიიღო მაგრამ საერთოდ ის რასაც განათლებას ვეძახიდა რაც გვინდა რომ იყოს ეს შემოაპარა სასკოლო ცხოვრებას ახალ სკოლას შემოაპარა თავრობა ვერ გაიგო მაგრამ მაინც შემოიტანა ეს იქიდან დაკედა და აი შემოიტანა და ეხლა ეს სამშობლო ცოდნეობა რა თქმა უნდა სამშობლო ცოდნეობა ბესამს ამის სიტყვის გარშე არ არსებობს ეს სამშობლო ცოდნეობა დაამკვიდრა ყველთან აქ ალბათ 300-მდე მეტი ადამიანი იქნება რომელიც უცხოეთიდან მოდის აქ რომ ისწავლონ პედაგოგიკა, ფსიქოლოგია, ბავშვებთან ურთიერთობა ახლა იმათაც ძალიან წაადგებოდა დღეს იმიტომ რომ შეგვიძლია თარგმანი უზრუნველყოთ მათთვის ესე რომ ორჯერ გაამეორო უნდა უყურებს ვიხდია და ჩვენთან მასალებლები, ბავშვები, ჯგუფები ძალიან უნდათ აი იუტვიან რომ მოვიდნენ რა და ერთი რომ თამრიკო უთხრას რომ უი აი ხვალეო გამოხანდება აქ და გაიცება რა თქმა უნდა ახლა ფულს აღხოვთ და ეს არის სულიერებისთვის ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რა ესე რომ ორჯერ გამეორება უკვე შევთავაზეთ მესამე გამეორებას მე მოგიფიქრებ ცალკე კიდე და აი ესეთი ჩუმი ხალხი, რომელიც ეს იწვიან, ახლა ხედავდია თუ ხელი დაგეჭრება. აი ესეთი კაცია ეს ციგნები მისი, ეს ლექსები და მოთხრობები და აღები კი არ არის. ეს ცეცხლი უყურებს იქა ამ ციგნებში. როგორ ვიცხოვროთ ხალხი, როგორ ვიცხოვროთ აი ბავშვებთან მიმიშვით რა, შევცვალოთ რა ეს ცხოვრება, შევცვალოთ სკოლა, შევცვალოთ ადამიანის მასწავლებლის, მშობელის, ცოტ-ცოტად მე გამეუბნება. ერთმა კაცმა ცხადი რომ საქართველოს პატარათი ეს შეაჟარჟა. ვიღაცას ბოლო გააგებინა რომ არ შეიძლება ესეთი საგნის გარეშე თუ ისეთი ცხოვრების ისეთი საბუძვლის გარეშე როგორც სამშობლოს მცოდნეობა არ იყოს ქართულ სკოლაში. აბა სხვა რომ უნდა იყოს. არ მარტო ქართულში, ყველა ერის სკოლაში უნდა იყოს ეს. მაგრამ ჩვენ დავასრულოთ სხვებს. სხვებს იმიტომ რომ დიდი სამშობლო გვაქვს, დიდი ისტორია გვაქვს ეს სამშობლო. საიდან მოდის კაცმარიც ეს სამშობლო? ისტორიების სკოლები ვერ იგებენ ამ ჩვენი სამშობლოს დასაწყისს. ვერ იგებენ არის ქართული ენა რა არის, ყველა ენების ძირია, შუმერულია თუ საიდან მოდის. ესე იგი ჩვენ დიდი ფესვები გვაქვს და საკუთარი ფესვებიც არ ვიცით კარგი. ის მაინც რაც ვიცით, ვასწავლოთ ჩვენ ბავშვებს. მამა ფაცილი გამოვიდა და ასეთი სიტყვა თქვა. მე ჩემ თავს გიდორიას ვუწერო და მე მივხვდი რომ მაშინ მეც ჩემ თავს ორიანი დავუწერე. ალბათ მთელი ცხოვრება გამყვება ეს დიდი ორიანი იმისათვის რომ ვიყო კიდევ უფრო უკეთესი მასწავლებელი, ვიყო ნათელა მასწავლებელი. ერთი კარგი სკოლის, ვითომ და კარგი სკოლის, ერთი მშვენიერი კლასის ყველა მოსწავლე დაამთავრა შანსი და გაიკრიბა ყველა უცხოეთში. გაიკრიბა. ეხლა რამდენი ჩამოიკრიბება აღარ ვიცი. ნუ ალბათ დავინახავთ მე ხო?
ეს ერთი კლასი მოიყო, სხვა კლასებიდან რა არა, აი ბუშეტიდანაც გარბიან ბავშვები კიტიკი. ადრე ბუშეტს თბილისში არ ენახა და ახლა ისე გარბიან რატო? უცხოეთს უნდა ჩვენი ახალგაზრდა იქ წაიყვანოს და მე დაგვიბრუნოს. ნუ ეს არ გეყვება ჩემთვის. იქ წაიყვანოს, თავში ჩაუდოს, თავში ჩვენი გამოაწადოს. ო, და ჩამოვიყვანოს და ბედნიერია ჩანჩურაშვილი ხავს იმას ნაკები. თქვენს ეს ამაზია ჩვენ შვილებზე დაწერილი ეს. ჩამოგვია ჩანჩურა, კაი ოპერაციით, აგერ მე ან რა ოპერაცია გამიგდეს, გამაქცეს ისე უკან, ხო? და გვიამაღლება რომ ჩვენი შვილები ამერიკაში ცხოვრობენ, გერმანიაში დაარჩნენ. აი, ყავს ნათესავი. გერმანიაში გაიქცა ქალიშვილი და ბუდიშტის სიტყვების დათქვაში მიდია. ფეხებზე კიდია დედას და დას და ყველანი. არ გერმანიაში რას მიაღწია, რაღაცა ფირმაში მუშაობს და ფულს აღებულობს. რა არის ეს ახლა? ამით იამაყოს დედა? იქ პრეზიდენტი ვერ გახდები, მინისტრი ვერ გახდები, ქვეყანას ხელში არ ჩაგიგდებენ შენ, მაგრამ გამოგწოლიან როგორც კარგ ძროხას. და თუ ვერ გამოგწოლდეს, გამოგაგდებენ მერე. რუთეს არ გეყურება ჩვენ? ბატონო შალო, თქვენ მადლობა ხმეს, რომ თქვენ ჩვენ ცხოვრებაში ხართ. მე მიხარია თქვენნაირი ადამიანებთან ყოფნა. და სწავლობ. და მამა ბასილს უთქვია კიდე რომ ორიანიო და ჩემი გულის ნათქვამი უთქვია მამა ბასილსაც რა ორიანიო ჩემ მოღვაწეობას რა აი რასაც მე ვხედავ დღეს მე ბედნიერი მადლობა ლექსო ძალიან დიდი მოღვაწე არის განათლების სფეროში დაუფასეთ თქვენი ჩემთვის მოღვაწეობა მას გააკეთეთ იმასთან მიწუჯერ ხურ არის კარგად არის ეს ვერ გამოიწმინდეს ხური ან არ დაეხმარებენ არის მეგეთი ხო დაეხმარებენ მას რომ მისი იდეები გააკეთდეს ყველა მეტად მიიღოს ეს რომ სამინისტრო იმიტომ რომ ის ბრძანებს კაც თუ მას ვერ საუბრცა და ვერ ცეთ მას ბედამას სკოლაში ვერ აკეთებს შიში მოხსნიან გამაგდებენო აი დირექტორი როგორ უხუდა ხო თავის ნათელა მასწავლებლებს როგორ ბედავ ამასო და ჩვენ მასწავლებლებს დამრთხანები არიან დამრთხანები იმიტომ რომ ვერ ბედავენ შეცვალონ ეს სტანდარტი შეცვალონ ბავშვის მიდგომა შეცვალონ ვერ ბედავენ იმიტომ რომ საბჭოთა დროიდან დახვათ შიში თუმცა ახალი თაობა მოვიდა და ძველმა გადასვლეს შიში არადა ნათქვამია განათლებაში უნდა მოძრაობდეს გონივრული რელიგიურობა. მადლობა თქვენ ჩემო არაჩვეულებრივ ხელმძღვანელო, მადლობა საოცარ განმავლობი ქმედებისათვის, მოღვაწეობისათვის, არაჩვეულებრივი აი შექმნილი სიტუაციისათვის. დავითავად ცხადია, ასეთ ქმედება, ასეთ შესრულება, ასეთ ღონისძიება დიდ დარბაზში ჭირდება, დიდ დარბაზს უშემოდგენელი ჭირდება, უშემოდგენელობას ხალხი ჭირდება და იქნება ყველაფერი და თქვენ ხართ ეს რომელსაც ეს ჭირდება. მადლობა, ვინც თქვენ შეგვაბატონო რომ აი თუნდაც რომ ეს მე არ ვიცი რა უნდა შეგვიდეთ ჩემი ასაკისგაცვლა, ჩემი მამაძელებმა. მიგვიძლია თქვენთან მებრძოლად წიგნის შექმნა, წიგნის გამოცემა არის, ამ ღონისძიების დაფინანსება არის, სხვა მოძრაობა არის, თეატრა, გურჯაანია თუ სხვაგან. მიგვიძლია მადლობა აქაურ მასწავლებლებს თქვენ საოცრად არაჩვეულებრივი მე ბეჯინის სკოლა დავამთავრე და წავედი და ვიარე ალბათ რაღაც შემოვიარე თუ რამე შეიძლებოდა და ამაყობ რომ ვიარე ასე და ეს რომ ისეთ რამეს შეხვდე ისეთ რამე ნახე რომელიც ჩემ მოღვაწეობის პერიოდში ხალხში ნამდვილად არ მინახია არ მინდა არ შეხვედრა თუ ძალიან გქონდები Заводили тільки джавахшу, то скабіцу. Але не розходимо, ти добра. Вона район шарет гонизебу чарталები არაერთ ევროპის ქვეყნებში გამოგონია კახეთმალა ასეთ გონიზება არც ერთ რაიონში მე არ მინახე. მე ძალიან მიიმედებით, იმიტომ რომ თქვენ უკვე ძალიან ახლოს ხართ იმასთან, რომ პედაგოგები გახდეთ თქვენეთ. იმიტომ რომ ისეთი როლი ითამაშეთ, რომ მართლა სულ ყველა ნათელი მასწავლებელი უნდა გახდეთ თქვენ.
აბსოლუტურად სუპერია. ძალიან კარგი ნიშნავი ხდება, წინვალე შინაარსი იყო, წინვალე თამაშიც იყო და ნუ აი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ